მიმდინარე პოლიტიკურ თემებზე ჩვენს კითხვებს მართველი ძალიან ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ სარჯულაძე უპასუხობს. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაყურებელს მიესალმები. მოდი დავიწყოთ პოლარიზაციის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე საუბარი. პოლარიზაცია შემცირების ნაცვლად შეიძლება ითქვას, უფრო ფართოვდება. Nu, bolul moulenebi din gamom din are tu vimșele, tamaze. Ești mhriu, hei, dau tau da schmeps, opoziția a dat copilul la demine, mi-am zis, ores mhriu, dar ares carcoli, sa-i trebuie romul să dat opoziția, ce te-l haze, sa te-l haze, nu mugled. Ola mi-a mărtul, bi taris, es sirtule. Ar se pus depolarizații standardi, ris și seba mi s-a dat, și am de bucă, ce un șegua pasele, am de ne ceva sulet, virgule puncte. Asetirame arsebobs, sazomi arsebobs, depolarizaciis shemtsirebis. Ara, ase zusti, rat kma unda, aritmetikuli sizustit, rom vinmem rame tkvas amastan dakavshirebit da sheaphasos ar, magram rasakvirvelia, rom garkveuli ase vtkva chtabechtileobi ak ikneba mnishnelovani. Unda itkvas, rom samtsukharoa, magram realobaa, rom am mimartulebit opozitsias dges tavis chanapekri samtsukharod kastis da realurat akherkhebs, rom am kutkhit ჩალებში რეზულტატიანი იყოს მათი ძალისხმევა და ძალისხმევა ნამდვილად არის. ეხა ეს მხოლოდ თავდასხმით არ იწყება, რასაკვირველია, არც ერთი კონფლიქტი, ესე პირდაპირ და შეუძლებელია საუბარი იმაზე, რომ მხედველობიდან გამოგვჩეს ამ შემთხვევაში ოპოზიციის აქტიურობა. პროვოცირების მიმართულებით ბევრი თვალსაზრისი ძალიან ხშირია ესეთ მოვლენები და ბუნებრივია, რომ მიუხედავად იმისა, რომ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება გამართლება მიუცეთ, ასე ვთქვათ, ძალადობის ფაქტებს და ძალადობის აქტებს, რასაკვირველია, იგივენაირი მიდგომა უნდა ქონდეს ძალადობის პროვოკაციასთან მიმართებაში. ეს აუცილებლად უნდა გვახსოვდეს. სხვაგვარად, უბრალოდ აზრიც არა აქ, იცით, აი, დაგმობას, მაგალითად, ძალადობის მაშინ, როდესაც საერთოდ რეაგირების გარეშე შეიძლება რჩებოდეს ძალადობის პროვოცირება. ეხლა, როდესაც ყურადღების მისაქცევა ცალკეული ადამიანები, რა ვიცი, პოლიტიკური ანგაჟირების სურვილი, ვისაც აქვს და რაღაცა, ცალკეულ, ნუ ძარბილად რომ თქვა, რაღაცა ეპატაჟურ განცხადებებს აკეთებენ, ისეც რომელიც ყურადღებას იქცევს სენსაციურობიდან გამომდინარე, მაგრამ სენსაციის მიღმა ეს შეიძლება იყოს ისეთი განცხადებები, რომელიც მაგალითად ცალკეულ ადამიანთა გრძნობებს შეურაცხყოფს და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კაფიოდ, რომ არ ამართლებს ეს არც ერთ შემთხვევაში რეაქციას ძალადობრივს, მაგრამ რასაკვირველია, უნდა გვახსოვდეს, რომ ანალოგიურად დასაგმობია ასეთი პროვოკაციული გამოხდომა. მაგრამ აქ მთავარი საკითხია, არ ამართლებს და რა კეთდება, რომ ასეთი სახის შემთხვევები არ იყოს, ესე ვთქვათ, ერთგვარი წამახალისებელი ეფექტი არ ქონდეს. აი ამ კვირაში, მიმდინარე კვირას, ჩვენ მაგალითად კონკრეტულად მიშამ შულდაძეზე თავდასხმის ფაქტი ვიხილეთ, შემდეგ კასპში განვითარებული მოვლენები ვიხილეთ, მანამდე იყო კიდევ რამდენიმე შემთხვევა. ანუ როდესაც პოლარიზაციის შემცირებაზე ვსაუბრობთ, ხელისუფლება მუდმივად აკეთებს აქცენტს იმაზე, რომ აქ მხოლოდ ხელისუფლება ვერ გადადგამს კონკრეტულ ნაბიჯებს პოლარიზაციის შემცირებას ორივე მხარის მონაწილეობაში. რასაკვირველია, პოლარიზაციის გაღრმავების წყაროც ორივე მხარეა? არა, რასაკვირველია, რომ ამაში ზუსტად საქმე, რომ ხელისუფლების ერთი ნაბიჯი ვთქვათ ამ შემთხვევაში, რასაც შეუძლია, შეგვიძლია დავაბრალოთ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას, რომ პოლარიზაციის გაღრმავებისკენ იყო მიმართული. არც ერთი ასეთი აქტი არ შეიძლება არსებობდეს. Tu arăta, rogor, criticula de țară, neșeu, hedu, taru, ce hașe, leba, am nat cuam zeu, inme, șeid, leba, gah, sendis, romele, me, congratule, gah, am nat cuam, magal, ce ce mi-a, romele, me, ce mi-a, colegis, magram, real, urat, bizad, doar, nebis mier, ce mi-a, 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 როგორ ვთქვა, პროვოცირებული, როდესაც არ არის და მაგალითად თავდასხმა ხდება, არ ვიცი, ისეთ ტრადიციულ ღირებულებებზე მაგალითად და ასე შემდეგ, ეს შეიძლება იწოვდეს, ასე ვთქვათ, აგრესიულ და მოკიდებულებულ საზოგადოების მხრიდან, ამბობ როგორც ფაქტს და არა როგორც იმას, რაც კანონზომიერი ან ასე უნდა იყოს. ორ მხრივ მონაწილეობაზე, როდესაც საუბრობ პოლარიზაციის შემცირებაზე, აი ხელისუფლებას ათხედავს აქ თავის პასუხისგებლობის წელს, მე რატო ვსვამ ამ კითხვას, აი მაგალითად დღეს პრეზიდენტმაც გაამახვილა ამაზე ყურადღება და გუშინდელი დღე მოიყვანა ამის მაგალითად. მან პრემიერის სიტყვა გააკრიტიკა ამ მიმართულებით, რომ ის სწორედ იყო, ესე ვთქვათ, პოლარიზაციის გამო. მე ვფიქრობ, რომ ეს ტენდენციური შეფასება იყო, ეს არასწორი შეფასება იყო. შეიძლება პრეზიდენტს ამჟამად თვითონ აქვს მოტივაცია, რომ ამ შემთხვევაში ასე ტენდენციურად უყურებდეს, მაგრამ მე პირადად მომეჩვენა სრულიად განსხვავებული სურათი იყო. გუშინაც ვიხილეთ და ამ შემთხვევაში კვლავ რასაკვირველია, ოპოზიციას უნდა მიუმართოთ როგორც მთავარ მიზეს ამ შემთხვევაში, გუშინდელი დღის პოლარიზაციის მიზნით გამოყენების თვალსაზრისით და ახსნი ახლავე რატო. პრემიერის სიტყვას, ვინც მოусმინა, როგორც არ უნდა კრიტიკულად მივიჩნიოთ, თუ შევხედოთ ამ განცხადებებს და ზოგადად გამოსვლას, თავი არის რა, პრემიერს ჰქონდა ამოცანა, რომ
ესა უბრა ქვეყნისათვის ყველა საჭირბოროტო საკითხთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა მათ შორის 12 პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებით. როდესაც პრემიერი იგივე განმარტებას აკეთებდა, რა არის მაგალითად მთავარი წინაღობა, რაც შეიძლება 12 პუნქტის წარმატებულად შესრულებას უკავშირდებოდეს. რა თქმა უნდა მას უნდა ეთქვა, რომ მთავარი ერთ-ერთი რისკ ფაქტორი შეიძლება აქ იყოს ოპოზიციის მავნებლური ქმედებები, რომლის მიზანიც გახლავთ ამ შემთხვევაში ხელის შეშლა, აი 12 პუნქტიდან თუნდაც ამ ერთ-ერთის დეპოლარიზაციის მიმართულებით. Mati voiajebi magalitate aruci Europul de dacalakepsi, mati mstelobebi ro daartsmunon chveni europeli kolegebi rom sakartvelo arimsakhurebs kandidatis status da ase shemdeg rasakvirveli amas chirdeba gamoashkaraveba mkhileba da es ari kholod ertadeti politikuri instrumenti ritats chven sheguizlia am shemtkhovashi amas tsinagudget rodesats amas aketebs premieri amaze sapasukho realurat arts araferi arakvt gakhsot tken amas moqva pirveli reaktsia დაიწყეს რა გვარები ჩამოთვალეთ რომ ამას გვარების დასახელებაც მოყვა რა თქმა უნდა კლავ ოპოზიციის მოთხოვნით და როდესაც დასახელდა ამაზე დაიწყეს საუბარი რომ ეს არის პოლარიზაციის გაღმავებისკენ გადადგმული ნაბიჯი არამც და არამც პრემიერ ვერც ერთ შემთხვევაში ვერ მისცემდა თავს უფლებას არ ესაუბრა მათ შორის აი ამ გარემოებაზე როგორც წინაღობაზე მთავარს და როდესაც ამაზე ითქვა ნახეთ რა მოხდა მთავარი რა არის ითაი შედეგი აი მშრალი ნაშთი რა რჩება გუშინდელი დღიდან გუშინ ჩვენ უნდა მოგვესმინა პრემიერის განცხადებებთან დაკავშირებით პრემიერის ანგარიშთან დაკავშირებით საგნობრივი დისკუსია და შესანიშნავი გამოსვლა ჰქონდა ირაკლი კობახიძეს რომელმაც შეაჯამა ეს ყველაფერი და კარგად აი ილუსტრაცია მოახდინა იმისა რას გავს დღეს ოპოზიცია ერთი კითხვა არ დასმულა ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით იმიტომ რომ ფაქტია რომ მათ სამწუხარო არ მიყვარს ამაზე საუბარი იმდენად ცუდ რამეს ვიძახი ახლა ოპოზიციაზე მაგრამ ფაქტია რომ მათ მიერ არჩეული ინსტრუმენტი ხელისუფლებისთან წინააღმდეგობისა არის ერთადერთი რომ ხელი შეუშალონ ქვეყანას წარმატებაში კარგი აი ეს არის არ უხარიათ ამიტომ იყო რომ მაგალითად არც ერთი კონკრეტული საკითხი ინფრასტრუქტურაზე ჯანდაცვაზე არც ერთ ამ თემასთან დაკავშირებით საუბარი არ ყოფილა და ამიტომ ვერ დავაბრალებ ვერც ერთ შემთხვევაში პრემიერ მინისტრს რომ მისი გუშინდელი გამოსვლა რაიმე ფორმით ხელის შემწყობი პოპულარიზაციისა ერთადერთი არათემატური არასაგნობრივ განხილვაში მონაწილეობის არ მიიღება ოპოზიციის მხრიდან არის რასაკვირველია. კარგი, ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე გადავიდეთ, ახლა თქვენ რა თქვით? თუმცა პოლარიზაციის შემცირება ესეც მნიშვნელოვანია. იმ არა მხოლოდ 12 რეკომენდაციის შესრულების თვალსაზრისით, არამედ ზოგადად ქვეყნის განვითარებისთვის, რომელიც პოლიტიკური სივრციდან ყველაზე მეტად რაც არის სასურველი, რომ არ უნდა გადავიდეს საზოგადოებაზე, რამაც არ უნდა გამოიწვიოს ნეგატიური პროცესები. მაგრამ მე მინდა დაუბრუნდე რეკომენდაციებს. ამ 12 პუნქტიდან პირველი ნამდვილად რთულია რაიმე სტანდარტით განსაზღვრო შესრულებულია თუ არა. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ზუსტად ესეთი ესე ვთქვათ რეცეპტი არ არსებობს ამის, მაგრამ სხვა რეკომენდაციებთან დაკავშირებით უფრო მეტი კონკრეტიკის შემოთავაზება შეგვეძლია. აი, როცა შეფასებები მოვისმინეთ, თქვენი მოლოდინის მიუხედავად არ იყო ეს ისეთი, რომ ყველა რეკომენდაციაზე, რომელზედაც საუბრობდით, ერთი იყო დარჩენილი, როგორც მართველი ძალა ამბობდა, დანარჩენი ყველა შესრულებული გვაქვსო. ევროკომისია მას არჩათვალა, მოდით ესე რომ ვთქვათ. შეგიძლიათ გვითხრათ, ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება? ისეთივე პოლიტიკური გადაწყვეტილება, როგორცაც მაგალითად შემოდგომაზე ველით? მოდით შევეცადოთ მეტი სიცხადე შემოვიტანოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. კი, გეთანხმებით, იყო ჩვენი მხრიდან საუბარი მეტის მოლოდინით, სხვათა შორის და გვაქვს ეს მოლოდინი საბოლოო შეფასებების დროს, რომ უფრო მეტადაც შეფასდება. იმიტომ რომ შეიძლება თუ რომელიმე პუნქტთან დაკავშირებით ვინმე რამეს მოისაკლისებს, ამ შემთხვევაში ამაზე ახსნა შეიძლება მიყოს. არ ვიცი თუ სასამართლო შემთხვევაში მაგალითად ვინმე ფიქრობს, რომ მაგალითად 2+2 შემოტანა არ შემოტანა, მაგალითად რამდენად კარგი იქნებოდა ან არ იქნებოდა კარგი, ამასთან დაკავშირებით მზადვარ ნებისმიერ პირთან დავჯდე და ვიკამათო ამასთან დაკავშირებით, რომ ეს რასაკვირველია ცუდი გადაწყვეტილება იქნებოდა და სხვა და სხვა, მაგრამ თავი რა არის, ჩვენი განცხადებები და რო აიღოთ ოპოზიციის შეფასებები ამ მიმართულებით, ვისთვის იყო ასე ვთქვათ ეს რეალურად ცივი შხაპი და გაწნული სინდრომი. ეს იყო ოპოზიციისთვის რასაკვირველია, რომლებიც ამბობდნენ, რომ ერთის გარდაო არც ერთი მიმართულებით წინსვლა არ გვაქვს და რეალურად რა არის ცით? ნაწილობრივი ვარ. მაგრამ გადასახადიდან ხელისუფლება ამბობდა, რომ ერთის გარდა ყველა შესაძლებელია. ეხლა ეს მე მგონია, რომ უბრალოდ თავდაცვითი რეფლექსია და სინამდვილეში სხვა არაფერი. სინამდვილეში საქმე რასთან გვაქვს? ის რომ 3 სრულად შესრულდა და 7 შესრულდა ნაწილობრივი, ეს ნაწილობრივი ამ შემთხვევაში არ აკნინებს მნიშვნელობას, რომ პროგრესი აქვს ქვეყანას ამ მიმართულებით. ამიტომ მე ყოველთვის ვამბობ, რომ 10 მიმართულებით გვაქვს ქვეყანაში პროგრესი. 10 მიმართულებით და იმ ფონზე, როდესაც ქვეყანა ისედაც იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს, შარშან ჯერ კიდევ
ai am punze rodisat am tormeti da nati mi martule bit cuca na saxs concretul iti inga dat gumul nabije bira sa curveli ase dros cu ce gudile metis molodini condes rabedi el simptom rom cun didhans mushaobit am tormeti recomandatii sa sule bazem teli cuca na chartuli var tam sa cit cun sa canun debu sa cunut cun sa cut cu minus opoziția este azustet minus opoziția curveli vet gidan opoziția nazili ase marta ai rugur moist cereba am studi recomandatii sa sule mi amitom kithet es politikuri shepaseba iqo imtom rom chven qelani takhtebit imaze rom 27 kveqnis gadatsqoteleba es aris politikuri gadatsqoteleba da politikuri shetakhveba es shepasebas politikuri iqo tu ara da moestreba tu ara am 7 rekomendatsiis ru qopa uqo shemodgomis sakme rashia itit jerti gadatsqotilebis migeba tviton eurointegratsiis mimartulebit shemdegi nabijebis gadadgmastan dakavshirebit gatsilebit gamartivda mas shemdeg rats migebulia gadatsqotileba sakartvelostan მართებაში ევროპული პერსპექტივის მინიჭების შესახებ. იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ თავის დროზე რაც კითხვის ნიშნები შეიძლება ვინმეს იგივე ევროსკეპტიკოსთან ვინმეს შეიძლება ქონო და გეოგრაფიასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ეს საკითხები დღის წეს რიგში აღარ დგას. ამიტომ რასაკვირველია ეს ამარტივებს ამ გადაწყვეტილების მიღებას. გეოგრაფია არ შეცვლა, უბრალოდ ეს ნიშნავს იმას, ეს გადაწყვეტილების მიღება თავის დროზე ევროპული პერსპექტივის მინიჭებასთან დაკავშირებით ნიშნავს სწორედ ამას, რომ იქ აღარ არის აქტუალური ის საკითხები, რომელსაც შეეძლო წინაღობის ფუნქცია შეესრულებინა, მაგრამ თავარი რა იგივე ოპტიმიზმის სტატუსთან დაკავშირებით და სხვა სიმართლე გითხრათ მე მაქვს, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ მათ შორის ევროპა არის ის სივრცე, სადაც დამსახურებას დიდ პატივს ცემენ, რა თქმა უნდა, ამას აღიარებენ და დამსახურებაზე დაფუძნებული გადაწყვეტილების შემთხვევაში მაქვს საფუძველი თქვა, რომ ჯერ კიდევ შარშანაც მისაღები იყო ეს გადაწყვეტილება და წელს მით უმეტეს რასაკვირველი არაფერი უნდა დააპყოლებდეს ამ გადაწყვეტილების მიღებას. მაგრამ თავარი რა არის ამ შემთხვევაში, რომ ჩვენ მოგვიწევს, რა თქმა უნდა, იგივე ოქტომბრამდე ძალიან აქტიურად მუშაობა იმ მიმართულებით, რომ გავარკვიოთ რეალურად, აი რატო არ ჩაითვალა რომელიმე მიმართულებით, მაგალითად, არ ვიცი, ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის ან საპარლამენტო კონტროლის გაუმჯობესების მიმართულებით, ის გადადგმული ნაბიჯები საკმარისად რა არის, რაც დარჩენილია კიდევ, თქვათ, აი შეიძლება თვლიან, რომ 90%-ით შესრულებულია და აი ერთი ქმედებაა საჭირო, რომელიც ესე. სხვა შორს აქცენტები და მაინც რომ ეს 12 რეკომენდაცია არის მექანიზმის სტატუსის მიღების? ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, მთავარი წინაპირობა. მე მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, თუმცა არის იქ რასაკვირველია სხვა საკითხებიც, რომელიც ხედველობაში მიღებული იქნება. იმიტომ რომ შარლ მიშელმა სხვათა შორის გვანამია შეწყალებიდან ზუსტად რამდენიმე საათში რამდენიმე პუნქტად ჩამოთვალა და მიესალმა ბოლო დროს საქართველოში განვითარებულ მოვლენებს და გადადგმულ ნაბიჯებს. Ანუ ეს გარკვეულწილად იყო ერთგვარი მინიშნება, რომ 12 რეკომენდაციის მიღმა არის საკითხები, რომელიც იქნება ფოკუსში ევროკომისიის მხრიდან. მესმის, თუმცა ეს საკითხებიც არ შეიძლება რომ აღქმების დონეზე წყდებოდეს, მოდით ასე დავარქვათ სახელი, იმიტომ რომ აი ევროპაც დარწმუნდა, მე მგონი, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ ევროპარლამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, მაგალითად, არ ვიცი, კეზერაშვილის როგორც მედია დევნილის ასე ვთქვათ სტატუსთან დაკავშირებით, ან მაგალითად სააკაშვილის განთავისუფლების აუცილებლობაზე და მისი ვითომ და წამების შესახებ, აი ამეებთან დაკავშირებით ხო ყველასთვის გასაგები ხდება, რომ რეალურად ხშირ შემთხვევაში პირველი შტაბეჭდილებებით არ უნდა იმსჯელონ ხოლმე, მათ შორის აი ციხიდან გავრცელებული ჯანმრთელობის მდგომარეობის ამსახველი კადრებით, გამოწვეული შტაბეჭდილებებით გადაწყვეტილებების მიღება არც თუ სასარგებლო აღმოჩნდება ხოლმე, იმიტომ რომ გარკვეული უხერხულობა ხო აქვს ამას ყველაფერს, მათ შორის აი BBC-ზე რო გავიდა სიუჟეტი, აი თუნდაც იმ ხალხმა, ვინც მხარი დაუჭირა რაღაც გარკვეული გავლენით, ვიღაცას არ ვიცი დაუჯერა, მოусმინა გარკვეულ სტატიებს, ლობისტურ საქმიანობას, მაგრამ ფაქტია, რომ შტაბეჭდილების ქვეშ მოექცა რაღაცა ეტაპზე და დაუჭირა იმ გადაწყვეტილებას მხარი. ბუნებრივია იცვლება. ერთ საკითხსაც უნდა შევახოთ, უნდა მოვასწროთ სანქციების საკითხთან დაკავშირებით. გვერდის ავლაზე ამაზე ჯგუფი იყო ჩამოსული, საკმაოდ კომპეტენტური და მაღალი თანამდებობის პირები, რომლებმაც საკმაოდ ვრცლად და დეტალურად ისაუბრეს აქ არსებულ ვითარებაზე. ოპოზიციას არ უყვარს ამის აღნიშნა, მაგრამ მითქვა ისიც, რომ მადლობისათვალადაც კი ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ გაწეული სამუშაო ნამდვილად შთამბეჭდილი დავია და ამასთან დაკავშირებით არ არსებობს არანაირი კითხვის ნიშნები. მაგრამ ამავე დროს შეიძლება ეს პირდაპირ კავშირში არ არის ერთ შეხედვით, მაგრამ ჩვენ დღეს მოვისმინეთ, რომ უკრაინის ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება კონკრეტული ქართული კომპანიის დასანქცირებაზე. ეს დროში თახვედრა იყო, უბრალოდ თახვედრა იყო თუ მაინც არის ერთმანეთთან კავშირში? იცით, რაღაცა ეტაპზე ბუნებრივია ჭირს, რა თქმა უნდა, ეხა უკრაინის ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილების კრიტიკის დროს ვერ ვიქნებით იმდენად თავისუფლები, რომ გასაგები მიზეზების გამო, რომ
თავისუფლად ვისაუბროთ არგუმენტაციაზე, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ ამ შემთხვევაში მეტი ფაქტორი უნდა ყოფილიყო მხედველობაში მიღებული, მაშინ როდესაც ასეთი გადაწყვეტილებები მიიღება. იმიტომ რომ როდესაც მიიღება გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება ლოგიკურად არ იყოს თანმიმდევრული და გამართული, ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ ეს ნორმალურია. იცით რა არის? მაშინ ალბათ უმჯობესია, რომ უკრაინის ხელისუფლებამ იფიქროს ყველა იმ სუბიექტის დასანქცირებაზე, რომელსაც დღემდე ევროკავშირის ორგანიზაციებს გულისხმობ, ევროკავშირის სახელმწიფოებს და ორგანიზაციებს, რომლებიც დღემდე ბევრჯერ მეტად დიდი ვაჭრობას აწარმოებენ რუსეთის ფედერაციასთან. რატო არ აკეთებენ ამ გადაწყვეტილებას? ან რატო არ აკვეთენ მაგალითად რუსული ნავთობპროდუქტების გატანას უკრაინის ტერიტორიის გავლით? Sancțiile დაკავშირებით გველის ავლაზე, როცა იყო საუბარი, შემდეგ უკვე საპასუხო არგუმენტიც მოვისმინეთ, ოპოზიციას მაინც არ ჯერა, რომ ეს მხოლოდ საქებარი სიტყვებისთვის ჩამოვიდა. Მე კიდე მგონია, რომ ეს ჯერა, მაგრამ უბრალოდ იძულებულები არიან წარმოაჩინონ საკუთარი პოზიცია, როგორც თვითონ არ ჯერათ. Რასაკვირველია, პირველად ხო არ აკეთებენ ეს? Ანუ ითქვა, საპასუხოდ ითქვა ის, რომ სხვა ქვეყნები ეს მხრიდან უწევს გარკვეულწოდ საქართველოს მოიგერიოს ერთგვარი, ესე ვთქვათ, საფრთხეები, რომელიც შეიძლება ლება წარმოადგენდეს ამ გვერდის ავლისაშუალებს. Ოღონდ არ მოდიოდეს რუსეთის მხრიდან, არამედ მოდიოდეს სხვა დასავლური ქვეყნების მხრიდან. ამაზეც იყო გუშინ მოკლედ პრემიერმაც გააკეთა ამაზე. Საქმე რაშია, იცით, რომ იმ ფონზე, როდესაც მაგალითად ფინანსურ სექტორში, ვინც ოდნავ მაინც ერკვევა, უბრალოდ როგორ მუშაობს სანქციები. Ეს მინდა კითხოთ, ამის დაკონკრეტება თუ მოხდა სანქციების კომისიის წარმომადგენ ჯგუფის წევრებთან ამაზე. ასეთ უშუალო დეტალებთან დაკავშირებით იყო თუ არა საუბარი შეხვედრებზე, ჩემთვის პირადად ამის შესახებ რებული ამ შესაძლებ არوان, მაგრამ დანამდვილებით შემიძლია ვთქვა, რომ ასეთი ტიპის თანამშრომლობა რასაკვირველია ხორციელდება. ხო, უშუალოდ ამ შეხვედრაზე რომელიმე კონკრეტული დეტალი განხილული იყო თუ არა, ამის თქმა მე არ შემიძლია, მაგრამ შემიძლია კიდევ ერთხელ მეორეფ, აი დამაჯერებლად გითხრათ, რომ ასეთი თანამშრომლობა ხორციელდება და ამის მხარე რასაკვირველია და სანდო პარტნიორი გახლავთ საქართველოს. და ამას ბუნებრივია ყველა ის პარტნიორი სახელმწიფო, რომლებიც ამ შემთხვევაში ჩვენთვის რომელთა პოზიციაც არის ღირებული და მნიშვნელოვანი, ამას ყველაფერს ხედავენ, რა თქმა უნდა. აი პროფესიონალური შეფასება შეუძლებელია იყოს ისეთივე ზედაპირული, როგორც ამას აკეთა თავისუფლებას აძლევს, რომ ესაუბრო საზოგადოებას ჩვენი ოპოზიცია. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ დიდი მადლობა. საჯულაზე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.